Ილიაუმის ბავშვის განვითარების ინსტიტუტის ბაზაზე საქართველოში პირველი გაფართოებული ვიზუალიზაციის და ვირტუალური რეალობის ლაბორატორია გაიხსნება. ლაბორატორიას ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის ბავშვის განვითარების ინსტიტუტი განსაკუთრებული საჭიროებების მქონე ბავშვებთან მუშაობის პროექტში გამოიყენებს და გარდა ამისა, როგორც წინასწარ არის ცნობილი, ის დაეხმარება სტუდენტებს და აკადემიურ პერსონალს, როგორც სასწავლო, ისე კვლევით პროცესში და არაერთი მიმართულებით სხვათა შორის. Კონკრეტულად რა მიმართულებებზეა საუბარი და რა შესაძლებლობებს იწვევა ახალი ლაბორატორია. Ამაზე უკვე, როგორც გითხარით, ჩვენი სტუმრები უფრო მეტ და დეტალურად გვეტყვიან. თინათინ ჭინჭარაული, ბავშვის განვითარების ინსტიტუტის დირექტორი და გოგა გორგოძე, გემ ლაბ ილიაუმის წარმომადგენელი არიან საქმიან ტირის სტუდიაში. Ძალიან ადრე. Დილავშიდობის, მადლობა. Გესალმებით, გოგა, დილავშიდობის. Როგორ გზნობთ ამ საქმიან ტირის სტუდიაში? Ძალიან კომფორტულად. ჩვენი საუბრის ბოლოს შევაჯამოთ და თქვენ პირობას ავიღებთ, რომ რაც შეიძლება ხშირად მოხდეთ ხოლმე. თუმცა მიყვარს ადამიანები, რომელიც აღნიშნავს ანუ კარგად გრძნობენ თავს საქმენდილის სტუდიაში, ძალიან ადრე რომ არის და ასე შემდეგ. ანა, ისმენთ. Მოდით დავიწყოთ თვითონ ამ პროექტის შესახებ საუბრით. რას გულისხმობს გაფართოვებული ვიზუალიზაცია იმისთვის, რომ ყოველთვის ნათელი გახდეს და შესაბამისად რა მიმართულებებში იქნება ის გამოსადეგი? Პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ დაგპატიჟეთ. Რა ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, რომელსაც შეიძლება ითქვას, რომ უკვე ერთი წელია სათავე დავუდეთ. მას მერე რაც ორგანიზაცია კრედოსთან ერთად დავიწყეთ ჩვენ მომზადება ვირტუალური რეალობის ლაბორატორიისთვის საჭირო აღჭურვილობის შესაძენად და შესაბამისად დავიწყეთ მოკვლევა მიზნობრივი გამოყენების თვალსაზრისით, რა სასარგებლო შედეგები შეიძლება მოეტანა და შეიძლება მოგვიტანოს ამ ლაბორატორიამ მომავალში. Მე გახლავთ, როგორც მოგახსენებათ, ბავშვის განვითარების ინსტიტუტის წარმომადგენელი და ჩვენ ძირითადი მიზანი და ამოცანა არის, რომ მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ განსაკუთრებული საჭიროებების სპეციალურ საჭიროებების მქონე ბავშვებს და მოზარდებს განვითარებაში და სოციალურ ინტეგრაციაში. Და როდესაც ვახსენებთ სოციალურ ინტეგრაციას, სოციალური ინტეგრაციის ერთ-ერთი აუცილებელი კომპონენტია სოციალიზაციის მაქსიმალური ხელშეწყობა და ძალიან კომფორტული სივრციდან გარეთ გამოსვლა ეგრეთ წოდებულ გარე რეალობაში. მაგრამ ძალიან ხშირ შემთხვევაში საკმაოდ რთულია, იმიტომ რომ გარე რეალობა არ არის ისეთი კონტროლირებადი, როგორც თქვა, თერაპიული პროცესის მიმდინარეობისას. შესაბამისად, ჩვენ როდესაც ვფიქრობდით, როგორ შეიძლებოდა უსაფრთხოებით, კომფორტულად და ამავე დროს ეფექტურად ხელი შეგვეწყო ჩვენი ბავშვებისა და მოზარდებისთვის სოციალიზაციისთვის ერთ-ერთი მოდელი და ანუ ამ შემთხვევაში კვლევებიდან გამომდინარეობთ, არის ვირტუალური რეალობის ლაბორატორიების გამოყენება. ვინაიდან ისინი იძლევა საშუალებას, როგორც საკმაოდ სხვებისთვის მარტივი უნარების, მაგალითად ქუჩაში უსაფრთხო გადაადგილების, ასევე საკმაოდ რთული უნარების, როგორც ეს სოციალური უნარჩვევების განვითარებისთვის საჭირო სივრცის შექმნის. თინგო, კრედო ახსენეთ დასაწყისში და მათი ფუნქცია ამ შემთხვევაში ფინანსური მხარდაჭერა არის. მათი ფუნქცია იყო ფინანსური მხარდაჭერა და მინდა გითხრათ, რომ 2014 წლიდან მას მერე რაც ბავშვის განვითარების ინსტიტუტმა აქტიურად დაიწყო მუშაობა, ისინი მუდმივად ან დასაბამიდან. დასაბამიდან მუდმივად მხარდაჭერები არიან. ჩვენი მხრიდან. Doubt. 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 რომ ჩაგეჭერით უბრალოდ. რას ნიშნავს აპლიკაციები ამ შემთხვევაში თავად ამ ბავშვებისათვის დახმარების გაწევა? ისინი უშუალოდ არიან ჩართულები თუ იმ ადამიანებსაც, რომლებიც უზრუნველყოფენ მათ ადაპტაციას და შესაბამისად მათ განვითარებას, მათთვის არის ეს გამოსაყენებელი? ეს არის რეალურად თვითონ ბავშვებისთვის გამოსაყენებელი და მოზარდებისთვისაც დასრულებისთვისაც. მინდა გითხრათ, იმიტომ რომ საკმაოდ ფართო გამოყენება აქვს ვირტუალურ რეალობის ლაბორატორიებს, უბრალოდ ამ ეტაპზე ჩვენი პირველი ნაბიჯი იქნება ამ ყველაფრის აპრობაცია, ამ ყველაფრის განვითარება იმისათვის, რომ საბოლოო პროდუქტი მივიტანოთ ბავშვებამდე. რამზა სოფტი არსებობს ამისო გაწერილი პროგრამა, რომელიც განსაკუთრებული საჭიროების ბავშვებზე არის? და დავითი გოგასთან ტექნიკოს ან ჩავერთვე მე და გეტყვით, რომ დიახ, არსებობს ასევე საკითხი ექსპერიენსები, ანუ გამოცდილებები და დააღნიშნოს, რომ სოფლიოში უკვე აქტიურად იყენებენ ამ ვირტუალურ რეალობას გარკვეული ფობიების დასაძლევად. მაგალითად, იაპონიაში შიშის ფაქტორის, ვთქვათ, სიმაღლის შიშის, სიბნელის შიშის დასაძლევად. და ამ ყველაფერს ჩვენ, რა თქმა უნდა, შესაძლოა გვაძლევს ვირტუალური რეალობის სპეციფიკა. ანუ თქვენ შეგიძლია ნებისმიერი ამის სიმულაცია მოახდინოთ ვირტუალურ რეალობაში და ამისთვის არ არის, ვთქვათ, აუცილებელი ზედმეტი რაღაც დანახარჯი. ეს არის ძლიერი კომპიუტერი, ვირტუალური რეალობის ჰედსეტი და პროგრამისტი, ასე ვთქვათ, ანუ ჯგუფი, რომელიც იმუშავებს კონკრეტული პროგრამის შესაქმნელად.
Anu, ai am es programa tuiton Ilia unis paglepsi ikneba svada sva apebit. Anu, get Unde arăt niște lucruri, sacartele, știu că sunt cateleps, coax, sucuri, sacam, o dedicam, o celeba, virtualul realul ăsta, mușau bisa, celeba, celeba, tehnic, celeba, bun, bio maris. Ce nu gram de... Ce nu gram de... Ce nu gram de... Ce nu gram de computerul, tam așa bis laboratorii, nu am cutit mi-o divar, da. Principul și, da, nu gram de sarul de pe momentul tachet, vetrom, pohlos, mamal, și suram de nimic, și Camoa, pirueli cartul realului este tamași, DRC Game, DRC Stombrige Studios, cartul developer este mirar, DRC Game. DRC Game. Ah, ok. Am zis că ia trebuie să hardă, uite, sunt când te-ai înșelat. Ho, magram, mogi să-ți studiezi și musla, gamos lui țin. Tu tot te-ai uitat, gamos lui țin. Car, ce tot? Ce tot? Cai, nu poți să o trăim și dați mai mult, gamos. Da, dehan, S-a spus că sunt lebeliari rom, s-a cartulat și ei cunosc acest produs, acest program, e birom, le-a bicim de cucue, cu atât de vicasa că trebuie să-ți robi, să bași să dai mare bada, să gădat, anu, virtualul real, bis, anu, șecme, este laboratorii șecme, romeli, sușol, mi-a dat ulic, neba, virtualul real, bis, content zei, ho, ik neba, canalul care este cunoscut, anu, am dat și Схода с водаргием. Да, рад, когда компьютер там еще без дальше, но мы тебе как сценсла. Anatomia, magaltistus, care tot rom, nu s-a spus că se belia, magaltis, adamienis, tachonchi, da, mostau lebma, virtualul real, bisecetis, cam, galgetinis, etc., da, inahon, sam, ganzomile, sam de ganzomile, basi, șemu, varon, tam, chonchi, zutata, detale, binahon, igiu, chimist, cu reacție, bigaget, nu, ușor, șelu, chimica de viar, control, ta viar, ai fi, așa, magram, simulația, am colat, prins, s-a zlebelia, virtualul real, bași. Tehnica. Nu, ce endroscopii, o mechimie, da, anatomie, ce mai pare, da, tarțul nu e vorba, urlau, drugă, ca nu s-ar arăta. Și la gândire, ca nu mai. Da, uite, sau. Am zis, e teris mereț, e nu s-ar arăta, e vreme. O, da, popi, e psa, chide. Da, mă, le-am spus, nu s-ar arăta, borot, da, drugă, da. Es, holot, camurceul s-a cerut, am spus, web, ze, are, se programă, gatul, tu, ăla, Adamian, controlire, bat, care, mă, și s-a cutar și strău, pire, spirdeve, ca e tema. Este gamificație, variante și aile, bă, o să. Tia. Dan, ați tăuari unde a venit noastră tehnicului toată să zresit, virtualul real obis laboratoriu, am zis, ce zile bulba scoazile, s-a dat gans, e tehnica ta amut genelialis, bazar zăr se buli ori lideris, Oculusis, da, Steamis, virtualul real obis cadas o telebevit, care zăt Oculus Riftis, da, ICC, Vivis, etc. Dan, ce să vă amisat, Didiți armatobis computere, pentru că ești ușor, ca și vedeți, ai ceva probleme. Mie mă interesează, am gimis rom, upro, ca se gebi, o să nu, ești hteba, cu satvalis de amagreba, deci se apa misa din realul, și ari consulat, e opna, se romute, dacă și uitați, mă gândesc, și ce vrei să ați lăsat, deci ai pauză, pe ce program ați fi nat gest, tu ai întit o hart, mi se autore, pe anul ai etape, pe unde gai aron, șem de gira unde ai hozar, ari realul, pe și unde mohtura, nici nu cu mama. Este ar fi oblivi proiecte, bașcante, Arabic Institute este Game Lab, este un tutorial de Trengvax idei, și Narsi, de Game Lab, se axează în Argișa, se adlebu, am fost prisca în Horțiele. Am dat irul etap să ceară scata, uite, ce v-am zis de pe clas scenar, cu ce și usa tot ca dat, ghile, pe zem, rumeli, este cu azer tuli unaria, ragața și întreba și mi-a dat care tver ca holta, care tver ivarci și pama zem, dar usa tot ca bita să dalia tuli, beuria de mie nemodros, beuria manca nemodros, mi-a dat tbilisis cu ce bita armoid ginete. Ce obsesie te-ai întors, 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 ce obsesie
zirita de samiz ne ჩვენ თვითონ ამ შემთხვევაში არიან აუტიზმის სპექტრის დარღვევის მქონე ბავშვები, იქიდან გამომდინარე რომ მათთვის ნებისმიერი ცვალებადობა შეიძლება იყოს ძალიან სტრესული და აქედან გამომდინარე რომ გარე რეალობაზე ვსაუბრობთ, ჩვენ ვფიქრობთ რომ ვირტუალური რეალობა დაგვეხმარება და მათაც დაეხმარებათ რომ აი ამ მრავალფეროვნებისთვის მოემზადონ. მხოლოდ თქვენი ბენეფიციარები სარგებლობენ შესაძლებლობით რომ თქვა ესეთი პროგრამა გაიარეთო, ყველა შეუძინდეს სხვადასხვა ცენტრი არსებობს რომლებიც თქვა მსგავსი ტიპის ბენეფიციარებს ეხმარებიან სხვადასხვა კუთხით და მიმართულებით. ან ვის შეუძლია რომ მოგვართო? პირველ ეტაპზე ეს არის განკუთვნილი ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ბავშვთა განათლების ინსტიტუტში არსებული აუტიზმის ცენტრი და კიდევ სხვა ცენტრების ბენეფიციარებისთვის. Თუმცა რეალურად პერსპექტივაში და ეს არის ჩვენი პოლიტიკა, უნივერსიტეტის პოლიტიკა, რომ ნებისმიერი პროდუქტი, რასაც ჩვენ დავტესტავთ, შეიძლება ისე ითქვას, თუმცა ეს არის ძალიან ხანგრძლივი პროცესი და ბავშვამდე და მოზარდამდე მიდის მხოლოდ მას მერე, რაც უკვე გარანტირებულად ვიცით, რომ ეს არის ეფექტური და ძალიან კარგად მუშაობს. შემდეგი ნაბიჯი ჩვენთვის არის ხოლმე საქართველოს მასშტაბით ამის გავრცელება, იმიტომ რომ ამის ძალიან ბევრი მაგალითი გვაქვს, რომ თქვა ჩვენი მხარდაჭერით ქუთაისში, ბათუმში, ზუგდიდში დაიწყო მუშაობა, დაიწყო ფუნქციონირება აუტიზმის ცენტრებმა, იმიტომ რომ ადგილობრივ რეგიონალურ ორგანიზაციებთან ერთად ჩვენ ამაზე ვიმუშაოთ. Შეფასების ინსტრუმენტების განვითარებაზე და ესეც ან ვირტუალური რეალობის ლაბორატორიაც იქნება ჩვენი აზრით ძალიან კარგი მაგალითი სხვებისთვის რა და როგორ უნდა გაკეთდეს. გოგა, შენ გინდა რაღაცის დამატება და ბარ მაქვე კითხავ, ვინ უზრუნველყოფს ტექნიკურად ან თქვენი სტაფი გყავთ, რომელიც ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტს წარმოადგენს, თუ ამ პროგრამისთვის ცალკე გადამზადება გახდა საჭირო და უნარები თვითონ ამ პროგრამაზე მუშაობის საიდან არის შეწერილი? Ანუ რა თქმა უნდა ჩვენი თქვა Game Lab-ში ვიცავთ სცენარები არის იმით რომ ამ კომპანიამ Stormbreaker Studio ჩვენ უკანს დასავლების წარმოადგენს სადაც თამაშების შექმნას ვასწავლით. Stormbreaker Studios არის ისეთი ქართული თამაშების დეველოპერთა სტუდია რომელიც წარმოადგენს Game Lab-ის თქვა მენტორებს, უშუალოდ მასწავლებლებს, ვინც შეასწავლა სტუდენტებს და ყველა მსურველს თქვა ვინც უნდა თამაშების შექმნას. ჩვენ გამოსილებოდით თქვა თამაშებიდან, მაგრამ გეტყვით რომ თამაშები ძალიან ზოგადი ცნებაა და მის გამოყენება შეიძლება ძალიან ბევრ სხვადასხვა დარგში. Კერძოდ აი ამ თქვა ვირტუალური რეალობის დარგში და ანუ თვითონ ის სიმულაციების შექმნა, ვირტუალური რეალობის გარემო შექმნა, 3D მოდელირება და ასე შემდეგ, ანუ იგი საკმაოდ დიდი გამოცდილება გვაქვს. ანუ სრულად უზრუნველყოფთ ამ პროექტის განხორციელებას ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ამ შემთხვევაში თანამშრომლები გარკვეულწილად. შეგვიძლია თქვა? ესეთი გეგმები გეგმები საინტერესოა, თუმცა თინა თინჯიჯარაუთან და გოგა გორგოძესთან ერთად ისეთი დაპირებები მივიღეთ, რომ არ ჩვენ შევეშვებით და ჩვენი პროდიუსერების საშუალებით ვაპირებთ, რომ მათთან მუდმივად ვიყოთ კავშირზე, გაგვიხსნათ სიახლეები. სხვა ეთერებიც გვაქვს, მაგრამ დილით განსაკუთრებით სასიამოვნოა მოსვლა მერწმუნეთ. დღის განმავლობაში ბევრი ბიზნეს გადაცემა გადის კიდევ პირველზე. მადლობა თქვენ მოგზანებისთვის, წარმატებებს გისურვებთ ამ მართლაც საშუალო საქმეში და ჩვენი იმედიც გქონდეთ. ჩვენ თქვენ თან ვართ აი ამ ძალიან მნიშვნელოვან საქმეში. რეკლამის დრო არის ტელეპირველზე, მე ამასობაში ჩემს კოლეგებთან ერთად გავაცილებ სტუმრებს და სულ მალე დაგიბრუნდებით ახალი თემებით, მით უმეტეს ჩვენ ერთად თანაწავყვანი ანაგვალია უკვე გვერდება და ემზადება თავი